რა გვარის კაცი ხარ? საქარაშვილი ვარ, ძმაო. ესე იგი, შესული ხარ ქართველი ერის ისტორიაში, იმიტომ რომ სადაც კი ვიყავი და გადავიღეთ ყველგან გახსენეთ. და ახლა ვერთ ვაკნათ, კაცი. გაგიმარჯოს და შენ 100 წილად დაგებრუნები. იგი და მეორე მოგიაც იყო პოლიციაში, ეს კაცია. Ავსრელები ხარ თუ მომსრელები თუ დამჩენები? მივიდივარ რა, მალე ჩამო. მალე ჩამო. რამდენი ხანია? ერთი თვეზე მეტია რა. მოხალისეები ხარ თუ? არა, ეს არის პოლიციის აკადემია. ის ის კურსანტები ხარ? ხო. მე მოხალისე ვარ. აი ჩვენა თვეზე გარა. ერთ კვირაში ჩამოვალ ესევე. ხო, ბრუნდებით თბილი დასასვენები ერთად თბილი დასასვენები გაქვთ? ესე ფიქრობ რომ თბილი დასასვენი დაგჭირდება? დაგჭირდება აბა. რაო შეგვარდა ის? იჯობია რომ არ დაგჭირდეს თბილი დასასვენები და დროს დაიდეს. ჩვენ ჩვენ ადგილებზე და აღარაფერი არ იყო. არ და პატარა ხან ასე დაგჭირდება. ხო? ხო. არა მოარშევე შალოს. ეშნება როგორ არავა? აგარიცობა. აგარიცობა. აი მან ვიცი საქართველოს. მეტო რო თვითონ არა ვერ ამომწეს. ამიტომ მარჯობა ეს მოყავს 809 კოდს კაცის ყოფა იყოს და კაცი კაცი. კაცს შეიძლება გამოსვლა და მარჯობა ეს. მოჯობი. იმის რო 500 კაცი ყავს და 500 კაცს ყოფა. აი ღია. მომი არა. 50 კაცი 50 კაცს ყოფს. აბა ახალი კონები წავედო. თუ აბომი მაშ. რო თავი დაიცვას და საფერ არ აქვს. რამდენი ხანია რაც აკახა? ეს არის მეტი ჩემი. აი ეს მეტი. ეს მეტი. სიგარეტს აკახაზეც საერთოდ არ მოხდა თარაფი. კომისტა ძამალი არ შეიძლება. სიგარეტი რაღაც უნდა უჭერდა. კიდე მერე გაგრაში უკვე ერთი. აქვს ის რაღაც მეტი არა? კი გასულ ორი კი რა გაგრაში ორი კი რა ვარ თითაზე რა კრასნიკრასის თარ ვარ ხო ეს აი სამი ჩამოსულები ვარ იგივე. ის რა გვარი იყო? ეხლა ერთი რამე მინდა გითხოთ რა, პირველად თქვენგან არ გაგვიგე და ეს არის საერთოდ ჯარისკაცული
ხოლმეც არის და ჯარისკაცული პრეტენზიაც არის, რომ მე წამალი ხანდახან აკლდებათ, რაღაცები ისე არ არის. აი თქვენ თუ გინდა, თუ გაქვთ სურვილი, რომ აი თქვენი გულისკივილი და თქვენი პოზიცია რომ გამოხატოთ რა, აი რა შენიშნა გაქვთ, იმიტომ რომ ხვალისთვის ეს უკეთესი იქნება, ვინც მოვა იქნებ იმას გავუადმოდეს თქვენზე უფრო. მოკლედ, რატომ მიდიხარ? რატომ მიდიხარ? თუია წამალი არა. ნა, ეს ისმო. შეიძლება, შეიძლება კი არა, ახლა ხო რესპუბლიკას ხო უჭირს. მაგრამ ჩვენ ყველა გარკვეულად ეცის. ყველა წამალიც უჭირს. პროდუქტის უჭირს. ყველაფერი უჭირს, მაგრამ აქ არის ომის მო. ომია, ომში თქვია წამალის ნაკლებობა, ხო? აი მე ომარე კაცი ვარ, სულ ყველაზე მეტი გასაჭირი მაგია. ნაკლებობა, ხო, თქვია წამალის და არ არის თქვია წამალი. მართ არის. აი ჩვენ იმისთვის კი არ მივდივართ, რომ აი გინდა შეშარა იყოს აგი. ეს ხალხი მე ომარე ხალხია, სულ ყველაზე მომგითხარი და გიმეორებ კიდევაც. უმედეს წილი, გორელები, ქარელები, ხაშურლები არის ეს. სურამლები სადაც არის. გინესლები და გასურა. სურამი. ნახევარზე მეტი გორელები. და ლომ სამეთი არის. ეხადესა. ორი რა თავარი ქართველები ვარ და არ გვეშინი და იმდო წამოვედით თო. ჩვენც აგერ ვარ და აგერ. და ნავარ ჩამოსულები. რო გვეშინოდეს არ წამოვედით. ეცა ბაკარტის გული. აბა რა რაცო. ხუეს არ მოქცევს ზავა. როკოპილიყო ჩარირებული ჩანერაღება ამდა როგორც აღარა ყველა დავრჩებოდა ყველა ერთმანეთს მოჩვიქნებოდა. ყველა ყველა ის ყველა ესმის მეხორცებო. არ გვაქვს ლაპარაკი ჩემს ნაწილი. ეს ოფიცერი ვარ ეს ოფიცერი. ცოტა ახლა სამხედრო. მოგაიჩი. თაზე ხავჭდებოდა გრანატები. არის გემუშეთმე ლაპარაკი. შემში ამოდიოდა და ხელში შეგვეძლო გრანატებით გემუშევა სულ არ დაგვეწვა ეს. გადაწამა. მაშინ რო გრანატა ვშირდებოდა გრანატა აღიყო. ახლა თქვენ სამარი ჩვიდებოდა გრანატა არის და ეს აღარ არის. წარმოიდგინე, აქ არის ასნაირად. უარცოლი. მომარაგება არ არის, ეს როგორ საჭიროა. მომარაგება კი როგორ შეიძლება არ არის, როგორ მასიდა. პოზიცია, წერს უკავია, ჩვენზე უკვეთეს. ეს მომარაგება, ჩვენზე უკვეთეს, ეს არის მაღლობზე, ჩვენ ვარ დაბლობზე. ესე იგი, ჩვენი ერთადერთი გამოსავალი, რომ ყავდეს წერი ტერორში. ტერორი ყუაძამლით არის. არ ჩამოვიდო სადიკი და გარდა გომბოს. ოპერატორსობა არ გონდეს იმას. თუ ნახავდეს ტერორში. ეს ერთ ადგილას არ ნახავდეს ტერორში. შეტევაზე არ. რომ არ გაანძრია. რომ არ გაანძრია. არა, ვერ ეს იყოს გამოსავალი. ეს გამოსავალი სხვა წამართულებს და ხო, ხო? ეს გამოსავალი გამოსავალი ნახე და ახლა დახორცელება ხო? ვიცი მე. მაგრამ იმ პოზიციაზე ისინი ერთ თავედან სადაც ჩვენ ახლა ვდექით. გიდგენ ისინი ჩაშნები. ვერ რომ დაიხიეს უკვე რომ გაყარა ჩვენ აბა ეს ნაძვის ტოტები რაც იყოს უნდა გაჩეხეს ნაჯახი და დაქტორის ტიტული ადგილს ეკიდან როდგან ნახავთ ა ჯერისო მაღალემთან ჩვენ დაბალი მე რომ მე მოტიტულებული ადგილი არ და სნაიპერი გიყურებს ერთი ქართველი უდრის 10000 შეშენს კი 10000 ერთი ქართველი მაგრამ ერთ უსენ ნომრები კი არ არის უსენი არის რომელთანაც შეიძლება მაგრამ ჩვენ ბატონებს ყურავთ მას რომ არავინ არ აქცენ არა რომელი ბატალიონია რომელიც აგერ გამადიანი მეორე ბატალიონი არავინ არ ყურადღებას არ აქცენ აგერ ახლა გაგრის ბატალიონი რო შეექმნა კა თუ გონეგენ რამის გააკეთებენ რაიც შეიძლება გააკეთებს კაი რა რაიც რამინდები თუ როგორც სოხუმში რო არ გაიზიცად გვი ჯავჯოლი დეი როგორც სოხუმში რო იყო ეგრევე აგვარტეს ჩვენი არა გასავიაჩუნდე გადააბარეს აკეთიგი და იდე ჩადგენ იერას სოხუმის ბატალიონი ჩადგენდი კარა გამოუდა იერას გვაძლევდი მე მოურთოს გვაჩვენდა ისე ისე რუსი ჩაღენ რუსი ჯარი მამუკა და ის რუსი ჯარი უშებდა აკეთიგი და ისე რამინდები ის გარაუნა როგორ საფორულები არ უცი და ის და ზვიადისტები იქნებოდა დაყვირილია ბიჭო ამას მე კაცა ზვიადისტები არა ის კიდე გამოვიდა ხლა ზვიადისტები დღეს ყველა ქართველი გინდა ზვიადისტი იყოს და გინდა ის იყოს მე რო ჩვენ რუსი კაპიტანი დღეს ყველა ქართველი არ არის ზვიადისტები ხო ბიერი ჩვენ კაცა ბიჭო შეიძლება ხლავი დაამთავრე თუ გაშერიგდი და აღარ შეიძლება ამდენი ჭამა ბიჭო ერთმანეთ ბიჭო ის ზვიადისტი ის პეტრესია ის იმასია ქართველები ხარ მოდა დაამთავრეთ მაღაზია ლაპარაკი კაცო აღარა მოკვდა ის ზვიადი ბიჭო ბიჭები დაგვეხუცა და 40 არ აღგულე. ბიჭები დაგვეხუცა და გამოაცხადეს. გამოაცხადეს. გვარდია, გვარდია. ბატალიონი გვარდია. დაიჭრა. ისანას ეს მეორე ბატალიონი დაიჭრაო. ჩვენი ბატალიონი ზედოთ არ აჩენს. ბიჭო, არა აქ, ბიჭო, მაგას ნიშნულობა. გამოჩენას გადა, თქვენ თქვენი ბატონო, ხომ ხართ? რა თქმა უნდა, კაცო როარ, ხომ ხართ? მერე ხა რა გინდა დროშაზე დავაწეროთ, რომ 102 ბატალიონმა გუმისაში ერთი ბატალიონი აფხაზები დახვალთ და თუ რა ხართ, ბიჭო? რატო? აბა მე თქვენ ხო იცით? რა ჩვენად მოხდა? რატო? აი სა, რა სხვები რატო ასახელეთ და ჩვენი რა ზე ვიცი რომ შენ გააკეთე კაი საქმეც, მაო. შენ ხო იცი რომ შენ გუშინ კაცური ვალი, მეილია. აბა კაი კაცი, რა ბაზარია, მოიც წნარა თქვით რა. ყველა იმ კაცის გვარი და სახელი, რომელიც 102 ბატალიონის წევრი იყო დაიჭრა ან აღარ არის დაიჭრა დიდი ძედა კოჭლავაშვილი რამდენი კაცი დაიჭრა და რამდენი აღარ არის ორი კაცი არის ორი კაცი და გვეყუბა ვინ და ვინ კოჭლავაშვილი ჯონი და
მარტო თქვენ ახსენეთ კომანდირობა ყურადღება სამართლის ახალგავს მოხვედრილი და ახარიას ბიჭი და ბძოლობდა თქვენ თბილისელი ხარ მცხეთელი რაგვარი კაცი რაგვარის კაცი სამოილო მოიცი მე არ მომიღებ არა გიღე რაგვარის კაცი ხარ ეხლა მომღარი ხარ სამოილოვი ვარ სამოილოვი შენ სისოიანი ფრიდონი ვლადიმერი ზე ქალაქი გორი შენ შემოგები შენ ტიელი ზაღუტა აუგენა ბიჭია გარდაი მისი ბიძაშვილი დარჩა ზუსტად აი ახლა დაამთავრეთ თქვენ ომი და ბრუნდებით ხო? არა, რას აპირებთ აი ხვალ ზეგ რო ჩახვალ? ისევ აგეცამა, ცხინვალი, ცხინვალი. საჭირო თუ ცხინვალში. ჩვენ დაჭირდებით იქ წავა. ჩვენი უფროსი აი ხო ცხინვალში ავთო და ჩვენ მამუკა. აგერ ჩვენი უფროსები არის ავთო და მამუკა. ავთო სანი გადაწყვეტა. საჭირო თუ დაჭირდებით იქ წავალ ბოლო-ბოლო. საზოგადოში ომი არ არის დაამთავრებული. რამდენად რეალური რა რო? ამას კონდეს ფორმა რა ოფიციალური ნათქვამი. აი გაწყვეტა. აი გაწყვეტა რეალური არის. ასმეორე ბატალიონი, ასმეორე ბატალიონი, ესე იგი, თავის ორგანიზაციას და სტრუქტურას არ კარგავს. ყველა ჩავალთ ეხლა შავამიანში, იქნება ყველაფერი, გვარები, ყველა მისამართები, როგორც კი, იქნება მობილიზაცია. შეიკრიბა ასმეორე ბატალიონი და სადაც დაჭირდება საქართველოს იქ ჩავალთ. ესე იგი ჩვენ გადავწყვეტილი არ შევკრიბოთ გესმის 320 კაცი და 560 კაცი ჩვენ გადავწყვეტილი აი ბოლოში ვის დარჩა ბატალიონში 50 60 წევრი შეერაგდეს ისე როგორც ეკუთვნის მებრძოლ რასპს თუა წამლითაც საბრძოლო იარაღითაც რომ მაგ იყოს ბრძოლის ულარიანი სადაც არ უნდა იყოს საქართველოს ლუბოი ტერიტორიაზე ეს ციანი იქნება ის იქნება მაგას არ აკვირშულობა შეერაღდეს საჭირო რაც ჭირდება აღჭურულობა რასპს ეს ბევრი მინიმუმასები აქ ის NSPU ნაციონალური პრინციპები ის ჩვენ ბევრი რამე გვაკდა აქ და რო ქონოდა შეიძლება ორჯერ მეტი გეუკეთებია ეს მე ეს არის ეს ვიყავით რომ გეგონება აი ასე გაუყრიხარო რა ბძოლაში მოგებული ისა ვისაც მეტი იარაღი და მეტი ტყვია წამალი გააჩნდა უკეთეს იარაღი და მეტი ტყვია წამალი გააჩნდა ვინა მეტი ვაში გასაცხადა თავისთავად გასული იარაღი უკავია ხელში ის ვინა იარაღს მოხსება ნაზრის თავისთავად უნდა ყოდა ისინი იმა ესვედებს როგორს როულებოდა ჩვენ იმას იმაშობეთ და კიდე გრანატების მომერად ქვევს საშორიდან რაგორის კაც კაცაბიზე დათო ოჯახი გაქვს კი რამდენი შვილი ერთი თქვენ მე სამი შვილი შვილი მყავს რამდენი წლის კაც 71 წელში ვარ საიდან ახლა თბილისში რაგორის კაც ვახტანგიშვილი რამე თქვენი შვილები აქ არიან თუ იქ დარჩნენ და თქვენ ახლა არა იქ არიან არ გამოუშვი მე და და წამოხედი თქვენ ხო მე ძველი სამხედრო ვარ და არ დამომიყვანეს კაპიტანი ვარ წოდები და მუშაობდი როგორც солдатი рядовой რო წამოსულიყავი აქ თქვენ ძველი ავანელი მე კასპიტანი მიგაური მიხელი რაგლიძე ოჯახი ოჯახი არ აქვს თქვენ ავანელი ჩინავს ახული ეს შემეძვა ეს მასა ბიჭო ოჯახი არ ჩინავს ბავშვი
ხო? ოჯახი ვის აყავს? მე მალაპარაკებ. ოჯახი 7 შვილი, 8 შვილი. მე მყავს 7 ბავშვი. ველოდები მერვეს. მერვეს ველოდები. ვარი, სახელი და საიდან ახარ? ალექსი ტლაშაძე ვასილიჩი. გორელი, წმინდა წყლელი. და ომო. და ვიომე ბოლომდე. და ვის? არიან, კაი, ჯიგარი ბიჭები რომ მოაქ თავები. ისერი ჩებიან და მოდიან აქ მალა ჯიგარი ბიჭები და მალა ჯიგარი ბიჭები ომობენ. შაბაზარზე ქაში ტრიკლოს რო კიდია. აი, გარი ჩემო. მართალია, მართალია. ალექს თავოთკელ და ივერსეზი. ამის მინდა ჩვენი გვარი და სახელი. კენაშვიდი დარი. საიდან? თბილისში. დამნეტილსა. მე ვარ კაპანაძე მამაკაც თბილისიდან. ოქტომბერში ახლა ველოდები ბავშვს. ახლა ველოდები ბავშვს. სავა ჩავხედავ როგორ ამ მეუღლე დედაჩემი და ჩამოვალისე უკან. კაცო. მე ვაფშე არ ამბობ. კაცო, მე ხუდე ვიდრე. ერთი წუთი. რუსი ვარ ეროვნები. 22 სექტემბერს გავხდი მე 40 წლის აქ. აი კიდე გამოიწიეთ რა ცოტათი უკაცრავად. აკობებს გავხდი 39 წლისა გავხდი. 40 წლის გავხდი მე აქ აკობებში. რუსი ვარ ეროვნები. სამშობლოს უჭირდა მე წამოვედი აქ საბძოლად. საიდან ახ? გორი. სადგურელი ვარ. ყავს სოლი და ერთი შვილი. კაცი, კაცი და ხის სამშერო ჩავალო, ჩემსი და გაუსწორდებო. აკეთ გამოიწე რა ეგ დაჭი. აკეთ დაჭი. გვარი სახელი. ჩვენი ძე ბოვა ხაშური. რამდენი წლისა? 40-ის. შვილი? 2 მყავს. ხალვაში. ამ სიგეთრი თუ და მინახავს ძალიან განმეხარდა რა. გაუსწრება გულები. შეუტრელდება სახელმწიფო ჩემსაც მოწოდა. ედუარდი პეტრესძე. შეპკინი, შეპკინი ედუარდი პეტრესძე. მამაშვილი. ჩვენც მა გამოუშვი და სხვაფერად. მომდივარ. გაიწვიეთ გამოდი. თამაზი ხიას, ხო, ახეთ მომესმე თამაზი ხია ტარუაშვილი. ჭალელი. ჭალელი ბიჭი გურელი რა. გამოსახულებით მე 102 ბატალიონში ვარ, ჩემ უფროსთან ავტოსთან და მამუკასთან პულიმონში კი ვარ. ისე რომ რომისოდ მე მგონი ბევრ დახოცი, რავი, არ ვიცი. ორი ბიჭი ყავს, ორი სპორტსმენები არიან. ერთი ყავს ფეხბურთელი. ძალიან მაგარი მოთამაშეა, მე ინგლისები არიან, ერთი წუთი. ერთი ყავს 16-ისა, მეორე არის 12-ის. და ორი სპორტსმენი კაი ბიჭები არის სხვა შეს უბაში ყავს სპორტსა. აკავარ და. აი სურათი. მე ისი რა მიგვირს, მარტო აი ეს ჩვენი ბატალიონზე, აქედან ახო მოდიან კიდე სხვა ბატალიონიც. ის ბატალიონსა თუ არა ისე რომ გორელები და გორელები და ისე არ ეგონოთ მე ტელევიზიისა რომ აი გორელები. რამე ბატალიონი. საერთოდ ჩვენი ბატალიონი არ ვიცი. მამაშვილი. ერთი წუთი. ერთი წუთი. მე ვარ პარლის რაიონიდან სოფელი ახალსოფელი. ერთი წუთი. აზადრანი ხელი ანურანის ძე. ეს ჩემი ბიჭი არის. არ დარჩა სახში. გინდა თორა სადაც შენიები მეც უნდა წამოვიდეო. მამა და შვილი ერთად წამოვიდნენ. ეს გოგო ერთად წახვალე. ვარ სამი შვილის ვარ სამი შვილის мама 40 წლის ადამიანი ვარ. ორი შვილი შვილი მყავს. სოფელი და გვარი და სახელი. გვარლის რაიონის სოფელი ახალსოფელი აზადანოვი მიხეილი. გაგიმე. მე კიდევ დაგჭირდები კიდევ მზათავარ. ჩვენ მაგათ დაარჩიეთ შენი ბატონი. ოდი დაგეთ. 23 წელიწადი აქ შემისრულდა. მე ვარ მაისურაძე გორი და. 18 წლისა ვარ. სამეცალ ბესარიონ გიორგი ძე კუსრაშვილი ქალაქი გორი ჭალაშეთქო ახმელია 18 წლის არ მამაჩემა მამაჩემა არც ცოდა რომ მოვდიოდი აქეთ შენა ესე იგი აქ ძირითადად არის გორის 102 ბატალიონი და ყვარლისა და მეორე ყვარლისა 102 ბატალიონია გორის ქარელის ყვარელი ხაშური და ყვარლისა რაიონი ყველანი ძმები ვარ როგორიცი და სამამა ახანდა ქაბილის ის მე მგონი რომ ჩემი ყოვანის ხალხი უნდა ბრძოლობდეს ეს ახალგაზრდობა მომავალ საქართველოს უნდა უძღოს უნდა ამრავლებდეს ეს მომავალი ახალგაზრდობა და ჩემი ყოვანის ხალხმა ვერ მოუნდა შეიგზოს და დადგეს საქართველოს დასაცავად ქართველი არის დასაცავად დაბრუნდებით აქ თუ ჩათვალეთ რომ თქვენი არა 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 ვალი მოხდილი არა მაქვს მე 2-3 დღით მივდივარ დავხედო და შემდეგისთვის ისევ ვდგები იმ რიგებში სადაც
ჩემზე უფრო ბევრად ახალგაზრდები არიან, მაგრამ მე მათთან მათი ტოლი ვარ. რამდენი შვილი ყავს? სამი შვილი ყავს, ორი ბიჭი და ერთი გოგო ძალიც. სულ ძმებია. მე ექვსი გოგო ყავს და ერთი ბიჭი. მეორე ბიჭი ყავს. მეორე გვარი სახელი. ასასი ალექსი. გორი. ერთი გვენი. მენაც გია, მენაც ორი ვიჩი ყავს. თქვენს გორიდან ახლა. ჩვენს მაგას ხვალ. ყველანი თავიანთ თავზე ყვებია, ვის რამდენი შვილი ყავს, ვინ როგორ რა გააკეთა. შენ ვინ ახარ და რატო ხარ ამდენი ხანია ჩუმად? ტარზანი. სიძეგის ძვეში რა დავიბალებ. ლეზოს რამდენიღოს გაუსკდება გული. ცოცხალი გადარჩი კიდე იმას და ის ესე. ვის არ გაჩიბებ, რა მე ლეზოს მო. საიდან ახლა? ხაშურელი. რამდენი შვილი? ქალვაჟი ყავს. გოგოდა ბიჭი. აპირებ დაბრუნებას თუ მიდიხარ? არა, მე ბატალიონში დავჭი. ერთი. სადაც წავა, წავა. სადაც კი არ წავა, სადაც მოვწერი წავა. მანამდე რა პროფესიის იყო? სანამ ეს ამბები დაიწყებ. ეს კულტურული მაგდამთავრებული პედაგოგი ვიყავ. მე რა მშენებლობაზე მუშაობდი. აი ძიჭი. ჩუმად რა ბიჭი. მე რცხინვალი დაიწყო, ახლა საფხაზეთია. ჩალენჯის გარდა ყველგან იყო. სადაც კიდე მიძახები ახლა. ჩალენჯახაში მართლა ძმათაო მე იყო და თბილისში და. ასეთი ომში ყოველთვის ვარ, სადაც საქართველოს დაჭერდა. ძმებო, ახლა ერთი რაღაცა მინდა გკითხოთ რა. აი ამ კაცს ვეკითხები. ჯერ ამ კაცს მომიპასუხოს და მე თუ სათქმელი გაქვს, ყველამ ცალ-ცალ გეთქვით. კი ბატონო. ქალაქში თბილისში და მარტო თბილისში არა, საქართველოშიც. ლაბარაკია რომ მოდიან იარაღი მიაქვთ და მიდიან. ომი არ აინტერესებთ. თითო-თითოთ მითხარით, არაზრიალდეთ ოხონდ. აი შეერა პოზიციის ხარ, აი ამ ნაფიქრისადმი. იარაღი უნდა კონდეს მებრძოლ კაცს ხელში. ერთი წუთით რა, არაზრიალდეთ. იარაღი უნდა კონდეს მებრძოლ კაცს. ესე ჩვენთან ბატალიონში არავის არ წაუღია უნდა და ვერც გაბედავს, იმიტომ რომ ყველამ შემოწმო გაიარეს ეს ბიჭები. ბევრი ყოფილა, ბევრი დაიკარგა იარაღი, ბევრსაც აცხადებენ იარაღი კარგებაა. ჩვენთან ბატალიონში ძალიან ისვეთათ რომ ვიღაცას რაღაცა მასეთი ამბავი მოსულა. შეიძლება ისე. აი კამანდირებმა თქვა. გააჩნია, როცა ჩამოდიხარ კაცი თქვა ციყვაზე და აფხაზეთში რა თქმა უნდა ომი არის. არა, აქ არ გულისხმობ. საერთოდ. საერთოდ რო იარაღი კარგებაა ესე. კაცი როცა მიდის, არა ესე იგი მიდიხარ საბრძოლოს, როცა იარაღი გაცხარ. ნუ ერთი ფთილიანი ბატალიონი ვარ თქვა ციყვაზე. ახლა აი ამ კაცმაც აიღო იარაღი, ყველა ჩვენთაგან, მაგრამ მეავდა კიდევ რაც ვიღაცას იარაღი მოგვარდა წავიღე, ხო? ეს მომგონი არა ადამიანური არის. იმიტომ ეს კაცი ჩემს მე რას ვეთქოთ ეცი ოჯახი მახინჯის გარეში არ არსებობსო და რა თქმა უნდა ეგაც არის და საუბედუროთ არის ჩვენი უბედურობა ეგ არის რომ ზოგიერთი მართლა იარაღის გულისთვის ჩაბოდის ბევრი 99% იმ სულისკვეთებით არის რომ ქართველი ერს ყოველთვის თავისუფლება ქონდეს. ყოველთვის იმ ამბით იყოს, რომელიც ადრედანვე მოდიოდა ქართველებში. აი ეს რა შეიძლება. ჩვენ თუ დავრობა მოგცა იარაღი, დავრობა მოგცა იარაღი, უნდა დავიცვათ. იმისთვის მოგცა დავრობამ, არა იმისთვის, რომ მე იარაღი წავიღო სახში, შევინახო და რაღაცა. არა, მაგიტომ არა. მე იარაღი მომცეს, მე წინა ხაზზე უნდა გავიდე. და დავიცვა წინა ხაზზე. მე სხვანაირად იარაღი არ ამჭირდება. ამჭირდება მე სხვანაირად იარაღი. და ის არაკაცია, ვინც წაიღებს აქედან იარაღს და სახში დამალავს. არაკაცია ის. იარნა დამალოს და გამოიყენოს ახლა. და გამოიყენოს ამბავს. ერთი რაღაცა მინდა რომ გითხრა. უნდა გამოიყენოს. ახლა ეს ყველაფერი. ერთი წუთით რა. მოიცავ. მოდის რა ლაპარაკი იარაღის წაღებაზე ეს მორალია ისა მაგ ყველამესით მე ერთი რამე მინდა აქ იყო ვალის მოხაზე ლაპარაკი. ერთი სამი რაღაცა. ვალის მოხაზე იყო ლაპარაკი და მე არ მინდა რომ ვინმე აი ამ ფილს რო უყურებს, ხო იფიქროს, რომ ასმეორე ბატალიონი ვალი მოხთელი მიდის აქედან. აი ვიღაცამ თქვა რომ ვალი მოხთელი არა მაქო. მე დაწებული ვახთან კიდან. ყველაზე უფროსი კაციდან. დამთავრებული ჩვენი 18 წლის კოჭოია და ხო ყველას მადლობას უხდი ამ ხალხს. იმიტომ რომ ამგენეს გვერდში ომობდი ძმაო და ეს ხალხი ომობდა კაცურად და ვაჟკაცურად. ამგენეს კაცური ვალი ძმაო ხო ჩემი აზრით ყველას მოხდება. კაცური ვალი და სამსობლოს წინაშე ვალი ძმაო ხო შეიძლება ჩვენ ვერ მოვხდეთ ჩვენი სიკვდილის ბოლომდე და სიკვდილის მერეთაც თვითონაც უნდა. ასე რომ ვალეს მოხდის ამბავი? აი ჩვენ არ თქვენ რო თქვით არა იარაღზეა რა. ჩვენ თუ ხედავთ რომელიმეს გვაქვს აქედან იარაღი. ჩვენ იარაღი არ გვინდა.
ჩვენ გვინდა ერაღიცირა დროს, როცა ამ გადივარ წინა ხაზზე და არამეს. ზოგიერთები ვინც არიან, როეთქვა ნაძირალები და ისინი, რომ იარაღი ლიბი ხელში ეჭიროთ არა. და გადიან გამოდიან ქალაქში და დარბიან აქეთ იქით არა. ჩვენ ესეთები არა, უკვე ამჩნეთ აგერ, რომ იარაღი ვის აქვს, აბა აქეთ ნაიბი ბიჭებს, აი და შემოატან ეგისა. იარაღი ჩვენ არა გვაქვს. ჩვენ იარაღი მაშინა გვაქვს იცი რა დროსა, როცა მიდივარ წინა ხაზზე და რაღაც იმეებს. საქმეს. ჩვენ ჩვენ იარაღი ისე რა დროსა გვაქვს, ჩვენ ვაბარებთ იარაღსა, ვაბარებთ და გვაქვს იარაღი აგერ უფროსების იმით ჩვენ იარაღს ვაბარებთ. როცა საჭიროა უკვე, ახლა რა გვინდა იარაღი ჩვენ? არა გვინდა, არ გვინდა. ვაბარებთ იარაღს რომ ჩვენ ყოველთვის და ეგრე არის ვაბარებთ იარაღს და მე როცა საჭიროა გავდივარ, მაგრამ ზოგიერთები აგერ ახლა არ მინდა რომ გინება დაიწყო ისა და იგი. აგერ დაბიან იარაღები დემები და ძველი კაი ბიჭები თავი რომ კაი ბიჭებად და მეებად და მითო მისავარ და ისავა რო არა რო იმაშებიან ეგენ დარბია სადგურის ვირთხებით აგერ გდიან წინა ახა სადღაც აი მეებს და ჩვენ კიდე იქ იქ ვიკლანეთ ხოლმე თავს იარაღები და ჩამოვარ ჩვენ კიდე იარაღებს ვაბარდ ეგენი კიდე მაინც იარაღები და არ ვიცი რატო ხდება შენი გვარი სახელი და ოჯახი თუ გყავს ოჯახი არ ამყავს რამდენი წლის ახ 28 სახელი გიორგი გვარი გოგალაძე ღმერთს მაგარი სურამელი და ძალიან ბაცაცაცაც მასურებელი რომ რაზე ჩამოყვები. ვინა გიძახა? აგერ კიდე ერთი წუთი მოატრიალე გიძახაცა არის. მოატრიალე. ბიჭებს კიდე წასვლა უნდათ აი აქედან, აი. დაჭრილები რომ იყო. დაჭრილები უნდა წაიყვანე. ორი ერთი სამი ბიჭი კიდე ეს უნდა წავალო და ვინახათ რაზე ჩამოხვით აქაო. რაზე რა საკეთებთ აქაო? წვილია და რატო ბიჭო რა ერთი გუნამოსო კაცის გულობის ხო და გუნამოსო კაცის გულობის ქართული ანდაზა კი არის გუნამოსო თუ რაღაცა ყველა იმას აქვს ხებს ამ არა მომესმენა შენ შემოგევრი ახლა უმადურიც არის და მომა არ არის რა სოხუმში რო ვიყავი ჩვენ არა ყველა თავძგოლო ყველა მოსახლეობა რაცარია ო კაი მართალია მართალია თუ არ მართალია აი გაგრაში არა რო ვიტყვი არა ინტერესია. არა თქვენა თქვენ თავში ხო ხარ დარწმუნებულები რომ კაცი ვერ მოვატრო. ვინ გაიგო ეხა? მოყე პარკეთ. ეს ჩეჩნებმა. არა რატო გაიგეს? ზადიყავით, როგორ იყავით, რანაირად? პოზიციაზე ვიდექით. ხო და იქით ვიღაცამ დაუძახა გოგიო. მინავს. მინა. ხო და მინა მოიტანე. მინა მოიტანე. მინა მიოტოცოს. რაღაცას ხოლობს აი ეს. მინა ჯიკი ვარ, ხო? ეს გოგი გაიგო და ეს იქიდან მეორე მხრიდან დაიძახეს. ვახ გოგი, შენი ესე, შენი ისე. აგინებდნენ რა. ოდა თელი დღე აგინეს აი ამ კაცს. ქართული ქართული ენი ქართული ერე საო რატო იმით აგინებდნენ რომ მინებს რო აყრიდა და ახლა რო გავწვიდე არა რაგვარის კაცი ხარ? საქარაშვილი ვარ ძმაო. ესე იგი შე შესული ხარ ქართველი ერის ისტორიაში იმიტომ რომ სადაც კი ვიყავი და გადავიღეთ ყველგან გახსენეთ რა. და ახლა ღმერთ ვაკნათ კაცი. გაგიმარჯოს და შენ 100 წილად დაგებრუნებინე. შენ ვინა? ზაზა ვარდაში ხორი და რამდენი დღეა? ოჯახი არა. ისე რამდენი? ერთი აკაცა შენ გადაუგე. ვინ მოდი? აი გუდიო. გუდიო. შენ რა მოგავიო გუდიო? გუდიო რა მაგარია. თოთო. აბა ბაევი გამატარე. ვისა ჭიტყვის, ვისაც საქართველოს. გადარე, ვისა ამერან მოდია, ამერანა ბიჭო მაგარია. აი ახლა შემოდი რა ცოტა. შემოდი რა. ხო? ოდი ბიჭო, ოდი. გოგი რამდენი შვილი გქონდა? მე? ხო. ორი. ხალი ვაჟი. ორი გოგოს мама ვარ. ბიჭი როდის იქნება? ჩავარ დაღუდება. შემეთქვარ. ახლა შემეთქვა, შემეთქვა. კარგია, ესრო. ალი მედი მოუღე რას მოყოლა მერე გამოდი კეთა რაღაც მომდი აი ეს პატარა მეჭი მოუღე სოხუმში ყავს დედა ძმა და დიშვილები და ძმიშვილები და ყველას მინდა წაყვანა იქით ჩემს თბილისისკენ
აი ამის რადგან იმიტომ რომ ესე იგი რამდენი აი ჩვენ ვიყავით უკვე რამდენი ხანი ვიყავით სოხუმში რამდენი ვიყავით სოხუმში ესე იგი ქართველებს თვითონ ქართველებს სოხუმის ქართველებს ხო აფხაზების ეშინიათ რამდენჯერი იყო რომ მოსულა კაი თანამდებობის ის უკავია სოხუმში იგეთ ისეთი რომ შეუძლია любой ვინც არ უნდა იყოს ხო სულერტია მისთვის მივიდეს ოჯახში და დააპატიმროს ან და ჩააჯინოს და მოვიდა და ჩვენ გვეუბნებოდა რომ ჩვენ საქმეზე ვიყავით მისული და ჩვენ გვეუბნებოდა რომ მე პირველ პადიაში ვცხოვრობო და მესამე პადიაშიო მესამე სართულზეო არისო აფხაზის ისო რომელიც აი ამის ომის წინა იმაშიო 26 შეესწოითო აი ასე მეტყვი გამოგონდა თო იარაღიო და თქვია წამალი მე უთხარ იმას შენ ასეთი თანამდებობის კარგი ერთად მოსამართლე იყო რა მოსამართლე იყო პროკურატურის თანამშრომელი პროკურატურის თანამშრომელი თანამშრომელი ახლა გვარზე იმას არ დავასახელე გედა ის ადამიანი მეუბნება რომ შენო იმის სახლს რო გაჩრიკავ მერე მოდიო და ჩემი სახლის გაჩრიკო რომ იმასო არაფერი ეჭვი არ კონდესო აი ამას ქართველი ადამიანი იყო ეს აინც ეშინი ეშინი ახლა სოხუმის ბატალიონი შეიქმნა რატომ მსახურობ სოხუმის ბატალიონში ჩვენ ჩვენი ბატალიონი არა გასაგებია მაგრამ აი ხო შეიქმნა ახლა სოხუმის ბატალიონში არ მსახურობ იმიტომ რომ უბრალოდ არ მინდა რა რო დავრჩე აი იმ ხალხთან ვინცაც მე ვერ გავუგებ რა რატო ვერ გავუგებ რატო და ქართული ბატალიონია ქართული ბატალიონი ეხლა ისე ისგინათ მათ მიმოთ რაც ვილაპარაკი ახლა მეორე ქართველი აფხაზობს და იმიტომ იძახის ეს კაცი რომ არის მეორე ქართველია რომელიც უკვე გარუსებულები არიან რა რუსულა ვიცი გარუსებული რასაქვია ეს ხო ქართული სისხლია და ქართველები არიან და ქართული ბატალიონია ქართული არმია რა რაში გამოიხატა ერთი წუთი რა მაიცათ რა ხალხი დაცვა გეთხებია მე მართალი გითხრათ მე ვარ 112 ბატალიონის პირველი ბრიგადის 112 ბატალიონის მეთაური ეროვნული ჯარების გეთ მე მყავს 18-19 წლის ბიჭები რომლებსაც გვასწავლი მე თავიდან დაწყებული სულ ბოლომდე სროლები იქნება წესრიგი იქნება დისციპლინა იქნება ესე იგი ყველაფერს რა რომ აი ამ წელიწად ნახევარში აი რაც ჯარისკაც იმსახურებს რომ მე მას ვასწავლო იმდენი რამდენსაც ესე იგი რუსეთის ჯარში 2 წელიწადი იყო ჩვენთან გააკეთეს წელიწად ნახევარი რუსები იზახიან რომ 2 წელიწადიო ძალიან ნაკლები არის რომ ჩვენო გავხადოთო პროფესიონალური ჯარიო 2 წელიო ჯარისკაცისთვის ნაკლები არის ვიეთ ოდა თუ რუსებისთვის არის 2 წელიწადი ნაკლები და ჩვენთვის წელიწად ნახევარი მე ესე იგი ახლა ჩვენ და მე და ჩემი ოფისრები ისე უნდა გადავიტვირთოთ რომ აი ამ წელიწად ნახევარში ვასწავლოთ ყველაფერი ბმპ შეიარაღება ნუ ოტიდო რა ტაქტიკა ყველაფერი ვიეთ რომ ის გამოიყვანოთ ჩვენ საბრძოლო იმას და იმან გაუძლოს ყველაფერ გადალახვას ქართული ტერმინოლოგია თუ არსებობს ქართული ჯარში არსებობს ნიეთ არსებობს გადაყვანილია ყველაფერი ეს რუსულიდან არის გადაყვანილი და ცოტა არის შეცვლა წესდებები და ყველაფერი არის გადაყვანილი ესე იგი სოხუმის ბატალიონში რო ჩვენ ესე იგი საქართველოს რო უნდა შექმნას ჯარი როგორიც არის საჭირო იგი ჩვენ გვინდა ესე იგი უმცირესი 10 წელიწადი რომ ავიდეთ რუსეთის დონეზე და რატო იღებს რუსეთის წოდებას რატო იღებს წოდებას რუსეთზე იმიტომ რომ არის სხვადასხვა ჯარები თქვა ევროპაში ნატოს ჯარებია დამოუკიდებელ სახელმწიფოებში არ არის მართალი გითხრათ და რუსეთს არ აყავს ესეთი ძალიან გლახაჯარი რუსეთის ჯარი და ეს ყველაფერი წესდებები და რაც არის ეს ყველაფერი არის ომში გამოცდილი და ყველაფერი დამუშავებული სისხლით არისო დამუშავებული ასე მეუბნები მეც კიდე ეს ბოლო რუსეთს გამოვლენილი ბელიომი ასე სახელმწიფოს რა გამოვლენილი ყველა დიდი ფეხერათ რუსის ჯარს გამოვლენილი მასა საქართველოს ჯომები აქვს გადაღწილი ეგრე ახლა დავიწყოთ ფილმ მაგალითად როცა როგორც
Ocak'ı yedim. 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 Ocak